პირველში მე გაგაცნობთ ტანდემი გადასარევი. კალბატონი მაკა საჯაია ფონდ ცის ხიდის, რომელზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ. ეს არის დათო ევგენიძის საქველმოქმედო ფონდი საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი. ბატონი ლევან თათულაშვილი ფონდის ვიცე-პრეზიდენტი, თქვენი მონამორჩილი და დათო ევგენიძე. ჩვენი შეკრების მიზანი იყო ის, რომ დათოს დაბრუნებამ საქართველოში ძალიან ბევრი ის გამოიწვია, გახარება, სიხარული და დათო დაბრუნდა იქიდან გამომდინარე, რომ აკეთოს თავისი საქმე. და დათომ შექმნა თავის მეგობრებთან და აქ გამომჩა მთავარი ადამიანი, ვინც ყველაფერი გააკეთა და აკეთებს ამ ფონდმა იარსებებს. ეს არის ქალბატონი დინარა ევგენიძე, დათოს დედა. ეს დათოს დედა აღარ არის, ჩვენი დედაც არის უკვე. დღეს შეუძლოთ იყო და ბოდიში მოგიხადა და ვერ წამოვიდა. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი საინტერესო გეგმები აქვს დათოს. მე მოკლე რაკურსით მოგიყვები თუ რა და როგორ. აქედან გამომდინარე ჯობია რომ თქვენ დასვათ კითხვა, რომ მე რამე არ გამომჩეს და ჩვენ მზათვათ გიპასუხოთ. ესე იგი, ну, საერთოდ ფონდის მიზნები არის ძალიან, ესე იგი, სიტუაცია გლობალური არ მეყვარს რა. ბევრ პოლიტიკოსს უყვარს ხოლმე გლობალური. მაგრამ რეალურად მართლა ეს სიტუაცია ამართლებს თავის აზრს. ესე იგი, ფონდი არის ძალიან მრავალმხრივი, არის საზღვრება დაუშვათ მხოლოდ მუსიკით. აბსოლუტურად ხელოვნების ყველა ჟანს ითვალისწინებს. ფერწერა, მუსიკა, ლიტერატურა, პოეზია, კინემატოგრაფია, საერთოდ აბსოლუტურად ყველაფერი. ესე იგი, პირველი მიზანი ამ შემთხვევაში არის ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანების პოვნა, გრანტების გამოყოფა ამ ადამიანებისთვის და მათი პროექტების განხორციელება. და ყოველწლიური პრიზების, ესე იგი, რაღაცნაირად მინდა რომ შეიქმნას ყოველწლიური ფესტივალი, სადაც იქნება პრიზები, რომელიც გადაეცემათ გამარჯვებულებს ყველას თავის დარგში. ეს არის რაც შეეხება ამ ახალგაზრდებს. ამის გარდა საერთოდ კულტურის განვითარებას მე მგონია რომ საერთოდ ყველა ფონდი რომელიც კულტურას ეხება თავარი მიზანი არის რომ ქვეყანაში კულტურის აღმავლობა მოხდეს. და მე ჩემი ჩამოსვლა თვითონ საქართველოს დაბრუნება მინდა რომ არ იყოს მხოლოდ ჩემი საკუთარი შემოქმედების მინდა რომ ასევე უკვე მე მგონი მივახცე იმას აქვსაც რომ სხვა სხვებსაც დავეხმარო და ჩემი ძალა, გამოცდილება და ეს ყველაფერი გამოვიყენო იმისთვის რომ რისი ღირსიც არის საქართველო ის მიიღოს, იმიტომ რომ მართლა ღმერთისგან ნაბოძებია ქართველებს ფანტასტიკური ნიჭი, რომელიც ქართულ ხალხურ ხელოვნებაში გამოიხატება და საერთოდ ყველაფერში ჩანს. ქართველი ოფიციანტიც კი განსხვავებულად ნიჭიერია რა. ეს მარტო ქვეყნის სიყვარული არ მალაპარაკებს, ეს მართლა სიმართლეა. და ეხა პირველი რაც ეს მოხდა, დაფუძნდა ფესტივალი ოქროს ხიდი. და თვითონ ფონს ქვია ცის ხიდი. და საერთოდ ხიდი არის გამაერთიანებელი რა და ხიდის არსებობა საერთოდ ხო იმდენად მნიშვნელოვანი რამე იყო რომ ადამიანები ამ ხიდის გარეშე ზოგს ჰქონდა პური და ზოგს ნაპირს არ ჰქონდა მაგალითად წყალი და საერთოდ ვერ ცხოვრობდნენ ამ ხიდის გარეშე, ერთმანეთს ვერ ნახულობდნენ და თვითონ ისეთი მნიშვნელოვანი სიმბოლოა რომ ბევრს ნიშნავს ხიდი ადამიანებს შორისაც რომ აღარ იყოს მტრობა, იყოს სიკეთე. ეს ამნიშნით ავირჩიეთ რა და ცის ხიდი მით უმეტეს ხიდი უფალთან ნუ ამენაირად უფრო მეტად ჩვენ ის საჩუქარი რაც ღმერთმა გვიბოძა შეგვეძლოს რომ არა იქიდან მოდიოდეს მხოლოდ ხიდი რომ აქედან ცოტა ცადოთ ამ ცისკენ მიმართულებით ზიარული. და რაც შეეხება ფესტივალს ოქროს ხიდს
ეს ჯერ ფორმირების სტადიაშია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიცით ის, რომ ეს ბათუმში იქნება, ბათუმში უბრალოდ დაჭარაში, ხო და თუ ესე არის? 23-ში გვაქვს პრესკონფერენცია ბათუმში. პრეზენტაცია. და პრეზენტაცია ამ ფონდის და ეს არ იქნება მხოლოდ მომღერლების კონკურსი. რაც როგორც არის დაუშვათ იურმალაში. Потому что ძალიან ბევრი კომპოზიტორი და პოეტი მაგალითად არის ჩთილში, რომლებიც არც კი იწერება ხოლმე რა, ვისი სიმღერას ვღერიან და პოეტი ვინ არის. და ამიტომ მინდა რომ ასევე დაფუძდეს პრიზები საუკეთესო სიმღერისთვის, საუკეთესო პოეტისთვის, ასევე საუკეთესო იმიჯის შექმნისთვის დაუშვათ. ესე იგი, ბევრად უფრო მრავალ მხრივად ფორმატი უფრო გაზრდილი იქნება ამ ფესტივალის და ჟანრობრივადაც შეზღუდვა არ იქნება. ეს არ იქნება შეზღუდულად ესტრადა. ესე იგი და მე მიმაჩნია რომ ჩვენ მივახცევთ ამას, რომ ეს ფესტივალი შეიძლება უკვე საერთაშორისო სტატუსი მას უკვე აქვს მის დასაწყისში და ამ საერთაშორისო სტატუსს გაამართლებს მსოფლიო დონეზე. ყურადღებას მიიქცევს. ხო, ჰიმნი დაიწერა ძალიან სპონტანურად, ეს საერთოდ ჩემ შემოქმედებაში ძალიან დევს. სხვადასხვა მაგა ესწრებოდა ამ კონცერტს, ბათუმში მქონდა კონცერტი და თავისთ მოვიდა რა ბათუმის ატმოსფერომ და ზღვის მონატრებამ და საქართველოს მონატრებამ მოიტანა და ადგილზევე ტექსტის და მუსიკას დაიწერა. რაც სალონებროთ რა თქმა უნდა გახდა ამ ფესტივალის გიმნი. მე გეტყვით ახლა მაგასთან. აი ვინც შეიძლება საზღვარგარეთლებს დათო მოგახსენებთ. პირველი ძალიან დიდი მადლობა პრაიმ ტაიმს და თქვენ აქ მობრძანებისთვის. 23 სექტემბერს შერატონში ბათუმში დაგეგმილი არის ამ ფესტივალის პრეზენტაცია. ფონდის პრეზენტაციას ჩვენ გვეგმავთ რამოდენიმე კვირაში, ოღონდ ის იქნება თბილისში. ამ ფესტივალთან დაკავშირებით ჩამოდის 4 ძალიან ცნობილი ადამიანი გვარებში, მე ცოტა ვიჭედები ბოდიშამ გამოთქმისთვის, არ ვიცი. ერთი ვიცი, რომ არის მაკედონიელი მსოფლიო საერთაშორისო ფესტივალების პრეზიდენტი, რომლის გარეშედაც არც ერთ ქვეყანაში ფესტივალი არ ფუძდება. ის ჩამოდის, ნახოს ინფრასტრუქტურა და მას ძალიან გაუხარდა იქიდან გამომდინარე, რომ ამ ეს ფესტივალი არ არის მარტო როგორც დათომ თქვა ახალგაზრდა შემსრულებლის ტალანტის გამოვლენა. ამ ფესტივალს აქ რამოდენიმე ძალიან ისეთი დათვი ხდება. ეს პირველი, რომ საქართველო უკვე ხდება ევროპის და არა მარტო ევროპის, მსოფლიოს სრულუფლებიანი წევრი. ამ ქვეყანაში უნდა არსებობდეს ესეთი საერთაშორისო ფესტივალი. მესამე ის, რომ ამ ფესტივალს აქ იგივე პოლიტიკური დათვი ხდება, აქ ასევე ტურიზმის განვითარებას, ეკონომიკის ხელშეწყობას, იმიტომ რომ ამ ფესტივალში მონაწილეობის სურვილი უკვე გამოთქვა მსოფლიოს 25-მა ქვეყანამ. მე ხლა არ მინდა რომელიღაც ტელევიზიას ვაწმენო, მაგრამ ერთ-ერთი ტელევიზია არის აი ამ ფესტივალის ექსკლუზიურ უფლება აქვს, აი ამ ფესტივალის ჩვენების პირდაპირი ტრანსლაციის. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მსოფლიოს რამოდენიმე ქვეყანაში წარიმართება ბათუმიდან 5-დან 11 სექტემბრის ჩათვლით, როგორც მომავალ წლის აი ამ ფესტივალის პირდაპირი ჩვენება. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ბათუმის საქართველოს პოპულარიზაციას, ეს ნიშნავს ტურიზმის ხელშეწყობას, ეს ნიშნავს ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანის აქ ჩამოსვლას. კი ჩამოდის MTV-ს პრეზიდენტი, ჩამოდის სანრემოს დამფუძნებელი, ჩამოდის ერთ-ერთი ჩვენი თანამემამულე, რომელიც არის აი ამ სოფლიო საერთაშორისო ფესტივალების კომიტეტის წევრი და აი ხა მოვიდა ორი ადამიანი. აი ეს ნე არის აი ამ ჯორჯიან არტ ფესტივალის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ბატონი რეზი. მოგზან ზიგებს სკამი დაგვიდო. ჩვენ ფიქრობთ, რომ ფესტივალი რომელიც ძალიან რეზი მოიტანეთ სკამი. აი ნია შემოგვეს, რომ ხა ბევრ რამოდენიმე ადამიანი უკვე ბათუმში არის, ძალიან დიდი ხანია და მუშაობენ სტუმრების მიღებაზე და აი ამ ფესტივალის აქ პრეზენტაციაზე. მე ერთი რამ მინდა გაუსვა ხაზი, რაც დათომ აღნიშნა. ეს ფესტივალი განსხვავდება იმ ფესტივალებისგან, ვის ისი ჩატარება აქ უნდოდა და ჩვენ მივესალმებით სულ ყოველას, რომ რაც ბევრი ფესტივალი ჩატარდება, ეს ყოველასთვის ძალიან კარგია.
Datum razagnish time to rokovot is momgeral rodes at gas cenaze, momgeral the bears mapati at shromops is adamiani, vins uters mass musicas, vins uknis mass visuals. As you arrangirebas, I'm to miss dato CD, but I'm trend well at daft after the Tamasim Toro. As a tragats as analog Yarak, Miarmaxos, the festivals of Katipos, Dajil Dovo compositori, Dajil Dovo arrangiro Shikida, Zalian Didi Madoba, dato Sami Destuzda. Datos Pondi, Gautos Patronas, some festivals, Agaravis, Cheni Pondis, some festivals, Ertati Sulis Chamdgmeli, Georgia Art Festis, Aromad Geneli, Tanachel Memogas and Batumstak, all as Gelitos da Samshi, Sheraton Shimtoro, Gushin Damirek, as Datos Tanat Vermovastari Saubari, Delegatia Chamotis, Osda Hutikazi, Brazilian. Arvici sak im kope bi ambatum shi daro gamot ko suru liertet yagmutsta turme ik Brazilia shi tsnobili sam sambas shemstrule belda kushin damirek esda me utkhe rogor gami khardaro e chemi kveqnidan braz me khoshavi var da isini chaviare da 25 katsi tikeba ik ragats arts dgavt arts datos uqars arts makas arts niar da arts levanis da arts rezis ragatsasov dgavt ik ikneba aparatura Visats unda imgherebs, visats unda itsekobs da sheileba im braziliasats ketsvetsekots chve. Dadgmuli araferi ar var ga. Da kide vizakhi ro gamoitkva ro es is festivalia vigatsaso undo da chatareba. Es sva festivalia, kide vizakhi ro chven qvelas gvinda ro zarmatebebi usrot, itsit ra aris. Im festivalosas da vekhvelo. Auchileblat. Idia itsi ramdenia mtavari amas ogor ganakhortsileb da unda ganakhortsilot. Sheileba gakidia da ar gak imisashob da chven qvelas mivekhmarebit. Am ქვეყანაში იმდენი საკეთებელია საქმე რომ ყოველას ადგილია და ყოველასთვის არის ის დრო რომ ყველა მაკეთოს საქმე თავისი ქვეყნისთვის. Რამდენი ვილაპარაკე. ეს ფესტივალი ფონდის ერთ-ერთი პროექტია, ხო? Ну, ჩათვალეთ რომ პეპლი ერთ-ერთი პირველი, პირველი დიდი პროექტი. Ფონდი ძალიან ბევრი საინტერესო პროექტია. Мы ხალ და აკონკრეტები ბატონო. Хай, მე ხა ერთი რა ვთქვა, პრაიმტაიმი მომკლავს. Кай ткვიე. Да, да, бронда საქართველოსი, რაც დარწმუნებული ვარ, ყველა ქართველს ძალიან გაუხარდა და მე მინდა დათოს ნიჭიერება შევხო. ესე საყოველთაო ცნობილია, რომ დათო ვიგენძე ძალიან ნიჭიერი ადამიანია. ხე გავალაკე. ამაზე მეტყოლებს ის ფაქტი, რომ მიუხედავად ჩვენი ქვეყნის და რუსეთის დაძაბული ურთიერთობისა დღევანდელ დღეს და მიუხედავად იმისა, რომ დათო ვიგენძეს არაერთხელ ჰქონდა შეთავაზება რუსეთის მოქალაქეობა მიეღო, რაც მან არასოდეს არ გააკეთა. Сами წლის წინ მოხსნა რუსეთის სამი უმაღლესი პრიზი. ეს იყო ოქროს არწივი, ოქროს ვერძი და ნიკა. Да ესეც რა თქმა უნდა დათოს ნიჭიერებაზე მეტყოლებს. Да, მინდა ვთქვა, რომ დათო ჩამოვიდა ძალიან ბევრი საინტერესო გეგმით და პროექტით. Ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი ჩემთვის და მე ვფიქრობ დათოსთვისაც. Ანუ 1000 წლეული პროექტი. Ანუ დათო დავით აღმაშენებლიდან მოყოლებული დღემდე დათომ დაწერა ესე ერთმება ამ კონცერტს პროექტს ქვია სი გალობანის სინანულისა რომელიც უნეტარესმა და უწმინდესმა აკურთხა ილია მეორემ და აი ამის განხორციელებას ამ პროექტისას ვაპირებთ ჩვენ ნოემბერში ისთვისაც მინდა გითხრათ რომ მართლა ძალიან სერიოზულად ვემზადებით მე თვითონ ძალიან დიდი ხანია ველოდები შევაწყვეტინე მაგას ერთი წამით ეს თვითონ ჯერთი თვითონ ეს საგალობლები დავით აღმაშენებელის იმდენად დიდი დუმალება ყველა ქართველისთვის რომ ესე მარტივი არ არის ადგილი და დაწერო მიუხედავად ჩემი სპონტანური ბუნებისა რომ მე კონცერტებზე ვქმნი ნახევარ მუსიკას ხოლმე აი უდიდესი სიფრთხილით შევეხე თვითონ აი ამ საგალობლებს ოღონდ არ იქნება საგალობლები, რომლებიც მხოლოდ საგალობლები იჟღერებენ. საერთოდ მე საქართველოს ბედი მგონია გალობანის სინანულისანი. მთლიანად აი ეს დასახელება ამ საგალობლების ძალიან გავს საქართველოს ისტორიას.